გამარჯობა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთ საკითხზე, რომელსაც პირობითად შეგვიძლია დავარქვათ ესე. ადამიანი შუა საუკუნეების საქართველოში. ანუ როგორი იყო დამოკიდებულება პიროვნებისა სახელმწიფოსთან? როგორ ზრუნავდა სახელმწიფო თითოეული ადამიანის უფლებაზე, მოვალეობებზე, მათ ღირსებაზე, როგორ იცავდა? საკმაოდ დიდი საკითხია, მაგრამ მე ვეცდები მოკლედ მოგითხროთ და ძირითად საკითხებზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. პირველ რიგში მინდა შევჩერდე ესეთ საკითხზე, როგორი იყო ჩვენი წინაპრების დამოკიდებულება სახელმწიფოსადმი? ამ მხრივ საინტერესოა ერთი ფაქტი, რომელიც ხდება დაახლოებით 15 საუკუნის წინ, 554 წელს. ეს ის პერიოდია, როდესაც დასავლეთ საქართველოში ლაზიკის სამეფო არსებობს და მიმდინარეობს ბრძოლა ბიზანტიელებსა და ირანელებს შორის. იცით ალბათ ეს ამბავი, როდესაც ლაზები არიან ბიზანტიელთა მოკავშირეები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ბიზანტიელებმა მოკლეს ლაზების მეფე გუბაზი. თქვენ ისიც კარგად იცით, რომ ამას მერე მოყვა კრება, რომელზეც განიხილებოდა ლაზიკის პოლიტიკური ორიენტაციის საკითხი. ნაწილი მხარს უჭერდა ბიზანტიას, ნაწილი ირანს, მაგრამ მე მინდა შევაჩიოთ თქვენი ყურადღება იმაზე, რაც მოხდა ამ კრების შემდგომ. გაიმართა სასამართლო პროცესი, რომელზეც გაასამართლეს ეს ბიზანტიელი სადლები, რომლებმაც მოკლეს მეფე გუბაზი. Da, ამ სასამართლო პროცესზე გამოვიდა ერთი ლაზი ფეოდალი, რომლის სახელი სამწუხაროდ ისტორიამ ჩვენ არ შემოგვინახა. ეს კაცი გამოვიდა მთელი ლაზების სახელით, ანუ როგორც გერმანული ტერმინოლოგია წარმოვიდგინოთ, როგორც ბრალდებელი. მან განაცხადა ესეთი რამ. დიდი სიტყვა თქვა იქ, მაგრამ ჩვენთვის საინტერესოა ერთი პატარა ფრაგმენტი მისი სიტყვისა. მან განაცხადა ესეთი რამ. ჩვენ თავისუფლად შეგვეძლო მოგვეკლა ეს ადლები და ამის უფლებაც ჰქონდა. მაგრამ რადგან ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში, სადაც არსებობს კანონები და სადაც არ შეიძლება ყველა მოქმედებდეს ისე, როგორც მას უნდა, ამიტომ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ და ამიტომ გვინდა რომ გაიმართოს სასამართლო და ეს ხალხი კანონის მიხედვით დავსაჯოთ. ძალიან საინტერესოა რა, რომ მე-6 საუკუნეში ადამიანი ფიქრობს ესე, რომ არსებობს სახელმწიფო, არსებობს კანონები, ჩვენ უნდა დავიცვათ ეს კანონები და არ შეიძლება ყველა ვიმოქმედოთ ისე, როგორც ჩვენ მოგვინდება. ხო, დღეს ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ესე მე მგონი არ ფიქრობს რა. ვიმეორებ, ეს ხდება 15 საუკუნის წინ. საქართველოში ყოველთვის არსებობდა კანონმდებლობა, რომელიც არეგულირებდა ამ ურთიერთობას სახელმწიფოსა და ადამიანს შორის, საზოგადოების სხვადასხვა ფენებს შორის. ეხლა მე მინდა ერთი რამ გავითვალისწინოთ. მე ჩვენ ვსაუბრობ შუა საუკუნეებზე, ეს არის ფეოდალიზმის ეპოქა, სადაც საზოგადოება დაყოფილია ფენებად. ყველას აქვს სხვადასხვა უფლებები, აქედან გამომდინარე სხვადასხვა მოვალეობები, რა თქმა უნდა, ყველანი თანასწორი არ არიან. ეს აისახებოდა კანონმდებლობაშიც და კიდევ ერთი, ის რაც ეწერა კანონებში, ყოველთვის ვერ სრულდებოდა. საუბარი გვექნება იმ ვითარებაზე, როდესაც სახელმწიფო არის ძლიერი და სამეფო კარს შეუძლია ეს კანონები დაიცვას. სამწუხაროდ, საქართველოს ისტორიაში ხშირად იყო შემთხვევები, როდესაც ცენტრალური ხელისუფლება იმდენად იყო დასუსტებული, რომ ის ვერ ახერხებდა სიტუაციის კონტროლს. უფრო მეტიც, მე თქვენ მოგეხსენებათ, საქართველო დაიშალა კიდეც სამეფო სამთავროებად და ძალიან ხშირად ისეთი ვითარება იყო შექმნილი, რომ შეუძლებელია საუბარი რომელიმე პიროვნების, ღირსების, უფლების რაღაცის დაცვაზე, ხო? ვიღებდით ისეთ ძიმე შემთხვევებსაც კი, როგორც იყო მაგალითად დასავლეთ საქართველოში, სადაც მე-17-18 საუკუნეებში არსებობდა ისეთი საშინელი მოვლენა, როგორც იყო ყვეთასყიდვა. ხო, ოდესაც ქართველები ერთმანეთს იჭერდნენ და მონადგიდნენ. ცხადია, ასეთ ვითარებაში საუბარი არ შეიძლება არაფერზე, არც უფლებებზე, არც მოვალეობებზე, არც რაიმის ღირსების დაცვაზე. ვიმეორებ, საქმე ეკრება იმას, როდესაც არსებობს ძლიერი ცენტრალური ხელისუფლება და ის ახერხებს საზოგადოებაში წესრიგი დაიცვას. ჩვენ კონგვა, ჩვენამდე მოღწეულია 4 სამართლის ძეგლი. ეს არის ბაგრატ კურაპალატის სამართალი, რომელიც სავარაუდოდ არის ბაგრატ მესამის და არის მე-11-11 საუკუნეების. ეს არის გიორგი ბრწყინვალის მიერ შექმნილი ძეგლის დება, ბექასა და მისი შვილიშვილის აღბუღას მიერ შექმნილი ბექა აღბუღას სამართალი და ყველაზე გვიან მე-18 საუკუნის დასაწყისში ვახტანგ მეექვსის მიერ შექმნილი კანონთა კრებული, რომელზეც ჩვენ უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ. გარდა ამისა, მეფეები თავისი ბრძანებებით, თავისი გამოცემული სიგელებით ამყარებდნენ წესრიგს და შემოქონდათ გარკვეული კანონზომიერება ამ საზოგადოების ურთიერთობებს შორის. მაგალითად არის ერთი საინტერესო საბუთი დავით აღმაშენებლის მიერ გაცემული. ერთ-ერთმა ერისთავმა მეფეს მიმართა თხოვნით, რომ დასახელებული კონკრეტული პიროვნება,
ნიანია გრიგოლის ძე, რომელიც მთელი ცხოვრება იბრძოდა, ომობდა, თავის მოვალეობას პირნათლად ასრულებდა, ახლა უკვე ასაკოვანია ეს კაცი. აგარშეულია ომი ბრძოლა, გარკვეული ეკონომიკური პრობლემები აქვს და მეფეს თხოვს, რომ განთავისუფლოს გადასახადისაგან. Მეფე ითვალისწინებს ამ კაცის დამსახურებას ქვეყნის წინაშე და ანთავისუფლებს მას ყოველგვარი გადასახადებისაგან. ხო, ანუ სახელმწიფო ადამიანს უფასებდა იმას, თუ ის პატიოსთან დასრულებდა თავის მოვალეობებს. ძალიან საინტერესოა, რომ საქართველოში უძველესი დროიდან ცხოვრობდნენ სხვადასხვა ეროვნების თუ სხვადასხვა რელიგიური აღმსარებლობის მქონე ადამიანები, არა? სახელმწიფო მათაც იცავდა, არანაირი განსხვავება არ იყო. Უფრო მეტსაც გეტყვით, როდესაც 1122 წელს დავით აღმაშენებელმა თბილისი განთავისუფლა და დედაქალაქი გადმოვიდა თბილისში და თბილისი გახდა ერთიანი საქართველოს ცენტრი, მან ცხადია წესრიგი დაამყარა ქალაქში და მოსახლეობას დააკისრა გადასახადები. ძალიან საინტერესოა, რომ ქართველებს დააკისრა 5 დინარი, მუსლიმებს დააკისრა 3 დინარი. რატო? იმიტომ, რომ ეს მუსლიმები დარჩენილიყვნენ აქ, თავი ეგზნოთ მშვიდად და წყნარად და აქედან არ წასულიყვნენ. ბუნებრივია, თბილისი, რომელიც 400 წელი იმყოფებოდა მუსლიმთა ხელში, აქ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი იყო მუსლიმი. მათ ალბათ არანაირი სურვილი არ ჰქონდათ გამხდარიყვნენ ძლიერი ქრისტიანული სახელმწიფოს დედაქალაქის ცხოვრებები. ალბათ იცოდნენ ისიც, რაც მოხდა 1099 წელს იერუსალიმში, როცა ჯვაროსნებმა აიღეს იერუსალიმი და იქ ადგილობრივ მუსლიმ მოსახლეობას საკმაოდ კაცრად გაუსწორდნენ. აი, სწორედ ეს შიში რომ მოეხსნა, ეს მოსახლეობა აქ დარჩენილი იყო, იმიტომ რომ ისინი იმუშავებდნენ, იშრომებდნენ, იღვაწებდნენ საქართველოსთვის. ამიტომ გააკეთა დავითმა ესეთი რამ. უფრო მეტიც, იმ უბანში, სადაც ცხოვრობდნენ მუსლიმები, მან აკრძალა ღორი სკოლაც კი. ხო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ღორი უწმინდური ცხოველია მუსლიმთათვის და აი ამითაც შეურაცხყოფა ვინმეს არ მიეყენებინა, ესეთი ბრძანება გამოსცა. ძალიან გავსარე ეს იმას ცოტა ხნის წინ საქართველოს ერთ-ერთ დასახლებულ პუნქტში რომ მოხდა რა. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ, ბევრ ამაში ჩვენ წინაპრებს ჩვენ ჩამორჩებით და ბევრი რამ მათგან ჯერ კიდე სასწავლი გვაქვს. სახელმწიფო ყოველთვის აფასებდა პიროვნების თავდადებას და იმას, რამდენად პატიოსთან დასრულებდა იგი თავის მოვალეობას. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე საინტერესო მაგალითი, ოდესაც პიროვნება, რომელიც დაბალი სოციალური წარმოშობის არის, აკეთებს ძალიან მაღალ კარიერას და ძალიან მაღალ თანამდებობებს იკავებს. რის ხარჯზე? და იმის ხარჯზე, რომ იყო ერთგული სამეფო ხელისუფლების და კარგად დასრულებდა მასზე დაკისრებულ მოვალეობებს. მაგალითად, გიორგი მესამის დროს წინაურდება ორი ესეთ საინტერესო ადამიანი. ერთი გახლავთ ნაკიჩაღარი კუბასარი. არ არის ეს კაცი წარმოშობით ქართველი, ყივჩაგი იყო მის წინაპარი, სავარაუდოდ დავით აღმაშენებლის მიერ ჩამოსახლებული. აი ამ კაცმა გამოიჩინა ერთგულება და გიორგი მესამემ ის დანიშნა ამით სპასალარად და მანდატურ თუხუცესად. კაცი ერთდროულად იყო, დღევანდელი ტერმინოლოგიით რო ვისაუბროთ, თავდაცვისა და შინაგან საქმეთა მინისტრი. ძალიან გავლენიანი კაცია რა. კიდე ერთი მაგალითი გვაქვს ამ დროს. მსახურ თუხუცესი, აფრიდონი, რომელზეც ისტორიკოსიც წერს, რომ ეს კაცი იყო აზნაურის ყმა. წარმოიდგინეთ, ეს ადამიანი იყო აზნაურის ყმა, ძალიან დაბალი სოციალური წარმოშობის პიროვნება, მაგრამ თავისი პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე, თავისი ერთგულებიდან გამომდინარე სამეფო კარისადმი ეს კაცი ახერხებს და ხდება მსახურ თუხუცესი. იმდროინდელ საქართველოში იყო ხუთი უხუცესი, ანუ დღევანდელი ტერმინოლოგიით ვთქვათ მინისტრი, არა? მწიგნობა თუხუცესი, კონდიდელი, ამის მასალარი, მანდატურ თუხუცესი, მსახურ თუხუცესი და მეჭუჭრე თუხუცესი. აი ამ ხუთიდან ერთ-ერთი არის სწორედ ეს აფრიდონი. მე არ მინდა ახლა თქვენ წარმოიდგინოთ, რომ იდეალური სიტუაცია იყო, არავინ არავის არ ჩაგრავდა, ყველა ესე თავისუფალი იყო და ყველა შეეძლო ესეთი კარიერა გაეკეთებინა. არა, ესეთი რამ, რა თქმა უნდა, ხშირად არ ხდებოდა, მაგრამ ის ორი მაგალითი, რაც ჩვენ გვაქვს, გვიჩვენებს, რომ ფასდებოდა, სათანადოდ ფასდებოდა თითოეული ადამიანის ღვაწლი და მისი მოღვაწეობა. ჩვენ ორი მაგალითი მოიყვანეთ, ოდესაც ადამიანები აღწევენ უმაღლეს მწვერვალს, არა, თქვათ კარიერის, იმის მერე იქით უკვე არაფერი აღარ არის. ცხადია, უფრო ქვემოთ ასეთები უფრო მრავლად იქნებოდნენ. ეს კიდე ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ სახელმწიფო ყველაზე ერთნაირად ზრუნავდა და ყველას ჰქონდა საშუალება, თუ კი ის თავს გამოიჩენდა, გარკვეული წინსვლა ჰქონოდა. ზაქარია მხარგრძელი, ცნობილი ამის პასალარი, არა, თამარის დროინდელი. წარმომავლობით ეს კაცი იყო ქურთი, სარწმუნოებით იყო სომეხი, მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია იმისთვის, რომ მას გაეკეთებინა ესეთი ბრწყინვალე კარიერა და 10 წლეულების მანძილზე ყოფილიყო საქართველოს ჯარის მთავარსარდალი.
შამქორის ბრძოლა, ბასიანის ბრძოლა, აი ეს დიდი გამარჯვებები სწორედ მის სახელს უკავშირდება. სახელმწიფო და მეფე ყოველთვის ცდილობდა გარკვეული ბალანსი დაეცვა. Რა თქმა უნდა, ყველას ჰქონდა თავისი მოვალეობა. ეს არის შუა საუკუნეები, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ესეთი რამ. საზოგადოების ერთი ნაწილი ომობს, მეორე ნაწილი ლოცულობს, მესამე ნაწილი მუშაობს. ხო? თავდაზნაურობა, რომელიც ომობს, სასულიერო წოდება, რომელიც ლოცულობს და დანარჩენი, რომელიც მუშაობს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ისინი არ არიან თანაბარი უფლებებში. სხვადასხვანაირი უფლებები აქვთ, სხვადასხვა მოვალეობები აქვთ, მაგრამ სახელმწიფო ცდილობს დაიცვას ბალანსი და მათაც კი, ვინც სოციალური კიბის ყველაზე დაბალ საფეხურზე არიან, მათაც კი იცავს, მათ უფლებებს იცავს და მათ ღირსებებსაც იცავს. დავითის რეფორმებიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ეს არის, ოდესაც მან შექმნა სააჯო კარი. სააჯო კარი, ეს არის დღევანდელი ტერმინოლოგიით უზენაესი სასამართლო. აჯა ძველ ქართულად არის თხოვნა, სააჯო კარი ადგილი, სადაც შეიძლება მისულიყო და შენი თხოვნა მიგეტანა. ნებისმიერს შეეძლო მისულიყო, დაწყებული გლეხიდან დამთავრებული დიდებული აზნაურით. და ვინ განიხილავდა ამ საქმეებს? საქმეებს განიხილავდა მეფის შემდგომ პირველი კაცი, მწიგნობართ თუხუცეს ჭყონდიდელი, რომელიც ყოველ ორ შაბათს იჯდა სააჯო კარში ორ მწიგნობართან ერთად, იღებდა აი ამ აჯას და განიხილავდა მათ. ანუ რა იყო? იყო ის, რომ ნებისმიერ ადამიანს შეეძლო მისულიყო თავისი თხოვნა მიეტანა და სახელმწიფოს უმაღლესი მოხელეები ამას განიხილავდნენ. ეს რა თქმა უნდა იცავდა თითოეული ადამიანის უფლებებს. თითოეულისას, იმიტომ რომ ყველას ვიმეორებ, გლეხსაც, იმსახურსაც შეეძლო მიემართა მწიგნობა თუხუცეს ჭყონდიდელისათვის, არა? ეს ყველაფერი ხდება, ოდესაც საქართველო ერთიანია. სამწუხაროდ მოგეხსენება თქვენ, თამარის შემდგომ ხდება მონღოლების შემოსევა, მერე თემურლენგის შემოსევა. ცადა გიორგი ბწკინვალემ აღედგინა და მოახერხა კიდეც აღედგინა საქართველოს ერთიანობა, ძლიერება, კანონმდებლობა შესაბამისი იქნა მიღებული. ძალიან საინტერესოა, რომ გიორგი ბწკინვალის მიერ კანონებში ზოგიერთი ისეთი მუხლია, რომელიც შეიძლება თქვენ ჩათვალოთ, რომ რა საჭირო იყო ამის შეტანა. აი მაგალითად არის ესეთი მუხლი: თუ მამა მოხუცდება და დაუძლურდება, მან შვილთან ერთად უნდა იცხოვროს, შვილმა ის არ უნდა გაუშვას ცალკე. ეხლა რა საჭირო და ის საჭირო, რომ სახელმწიფო ზრუნავს ამ ხალხსაც. ხო, იქ წერია, რომ ერთად იყვნენ, თუ მოხდება რაღაცა და ბავშვად გაიყოფა, შვილმა მამას აუცილებლად უნდა დაუტოვოს მიწის ნაკვეთი, რომ ამ ადამიანს ჰქონდეს საშუალება რაღაცით იცხოვროს. ანუ სახელმწიფო ამაშიც კი ერევა, ერთი შეხედვით იმაში, რაც არის ოჯახური ურთიერთობა. ერევა იმიტომ, რომ დაიცვას ყველას უფლებები. რა თქმა უნდა, სახელმწიფო დაინტერესებულია იმაში, რომ ყველას ჰქონდეს რაღაც მიწის ნაკვეთი, ყველას ჰქონდეს რაღაც შემოსავალი, რომ მე ისინი გადასახადს უხდიან უკვე სახელმწიფოს. ბუნებრივია, სახელმწიფოს თავის პრაგმატული დაინტერესება აქვს, მაგრამ ამის იქით არის ის, რომ ის ცდილობს ყველას უფლებების დაცვას და შენარჩუნებას. იგივე არის დაუშვათ ბექა აღბუღას სამართალში და შემდგომ უკვე ვახტანგ მეექვსის სამართალი, რომელიც არის ძალიან საინტერესო ამ მხრივ. მე-18 საუკუნის დასაწყისში, პირველი მეოთხედი არის, არა, მოგეხსენებათ ვახტანგ მეექვსის მოღვაწეობა. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მეფე, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა დაწყებული სტამბის დაარსებიდან, დამთავრებული აი თუნდაც იგივე სამართლის კრებულის შექმნით. ვახტანგის სამართლის მიხედვით მთელი საზოგადოება იყოფა 8 ჯგუფად, თუ შეიძლება ესე იყოს. თავადები იყოფიან 3 კატეგორიად: უმაღლესი თავადი, დიდებული თავადი, შუა თავადი და მესამე ხარისხის თავადი. აზნაურებიც იყოფიან ესევე 3-ად: დიდი აზნაური, შუა აზნაური და მესამე ხარისხის აზნაური. შემდეგ მოდიან მსახურები და გლეხები. რა თქმა უნდა, ისინი უფლებებად განსხვავდებიან. მაგალითად, გლეხის სიცოცხლე ის 12 თუმანი. სიცოცხლე ის 12 თუმანი ასნიშნავს, თუ ვინმე გლეხს მოკლავდა, მას უნდა გადაეხადა 12 თუმანი, ნუ დანარჩენი საჭირო უკვე მე მსაჯულები განსაზღვრავდნენ. მსახურის, რომელიც ერთი საფეხურით ზემოთ დგას, სიცოცხლე კიდე უკვე 24 თუმანი. და ეს გეომეტრიული პროგრესიით ეს იზრდებოდა. ყველაზე ძვირი იყო დიდებული თავადის სისხლი, რომელიც კიდე 1526 თუმანი, რა. ეს უკვე მიუთითებს, რომ ეს სამართალი რა თქმა უნდა არის ფეოდალური საზოგადოების და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დაყოფილი არის საზოგადოება ესე 8 ჯგუფად. სასულიერო წოდებაც გათანაბრებულია თითოეულ ამ ჯგუფთან, ვაჭრებიც გათანაბრებული არიან თითოეულ ამ ჯგუფთან. მაგალითად, დიდებული ვაჭარი იყო მხოლოდ შუა აზნაურის რანგის, უფროზეებით ის ვერ მიდიოდა.
ვახტანგის სამართალში არის ერთი საინტერესო მუხლი, სადაც წერია, რომ ყველაფერი, რაც აქვს ყმას, არის ბატონის. აი ეს მუხლი თითქოს გამორიცხავს იმას, რომ ამ სამართალში შეიძლება იყოს რაიმე, რაც გლეხის უფლებას ან მის ღირსებას დაიცავს კიდეც, რა, თითქოს ესეა. მაგრამ ჩვენ ნახავთ, რომ არა, პირიქითა გვაქვს ჩვენ საქმე. არის მთელი რიგი მუხლები, რომლებიც გლეხის, რომელიც ყველაზე დაბალ სოციალურ საფეხურზე დგას, მის უფლებებს და მის ღირსებასაც კი ზოგიერთ შემთხვევაში იცავს. ახლა ყველაზე დიდი დანაშაული, რა თქმა უნდა, იყო ადამიანის მოკვლა. და ამასე იყო ყველაზე დიდი სასჯელი. თუმცა ვახტანგის სამართალი ითვალისწინებს რამოდენიმე გამონაკლისს, ოდესაც ადამიანის სხვა ადამიანის მკვლელობისათვის არ ისჯება. და ჩამოთვლილია ეს გამონაკლისები. ნუ იწყება ყველაფერი ომით. გასაგებია, ომში მოწინააღმდეგის მოკვლა ეს არ ისჯება. მომხდურის მოკვლა. მომხდური ას ნიშნავს, ვიღაც თავს დაგესხა. ვიღაცა თავს დაგესხა, შენ თავს იცავდი და ეს ადამიანი შემოგაკვდა. ამ შემთხვევაში თავისუფალია პასუხისგებლობისაგან. ძალიან საინტერესო მუხლია. ერთმანეთს შეხვდა ორი ადამიანი, რომელთაგან ერთი სოციალურად უფრო მაღალ საფეხურზე დგას, მეორე უფრო დაბალს. მათ შორის მოხდა გარკვეული კონფლიქტი. ან ჰქონდათ ეს კონფლიქტი და ახლა ერთმანეთს შეხვდნენ, მათ შორის წარმოიშვა კამათია, რა. და აი ამან, ვინც უფრო მაღალ სოციალურ სტატუსი აქვს, მოუქნია მეორეს ხმალი. აიცილა ერთხელ. აი მეორეჯერ მოუქნია, ამან უპასუხა და მოკლა. პასუხს არ აგებს. და სამართალში ესეც წერია, ისიც ეყოფა, რომ ერთხელ მოითმინა, რომ მოუქნიეს, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რომ უფრო დაბალ სოციალურ სტატუსზე დგას, რაღაც შემთხვევაში უკვე მისი ღირსებაც დაცული არის, არა? და არის ერთი ძალიან საინტერესო მუხლი, რომლის მსგავსი მე, ახლა სიმართლე რომ გითხრათ, უცებ რომ გავიხსენო, იმ დროინდელი სხვა ქვეყნების, ფეოდალურ ქვეყნების სამართალში არ მაგონდება. სამართალში პირდაპირ წერია ესეთი რამ: თუ ბატონმა შეურაცხყოფა მიაყენა, ესე წერია, თუ ბატონმა უარშიყა გლეხის ცოლს, ქალიშვილს, დას ან ვიღაცას და გლეხი შეესწრო და ამ დროს ბატონი მოკლა, ის პასუხს არ აგებს. ძალიან საინტერესოა, ხო, ფეოდალურ საზოგადოებაში, სადაც ბატონი ფლობს ყმას, ყმას და პიროვნული თავისუფლება არ აქვს. სამართალში სადაც წერია, რომ ყველაფერი, რაც ყმის არის, არის ბატონის, არის მუხლი. რომ ყმამ რაღაც შემთხვევაში ბატონი რომ მოკლას, ის პასუხს არ აგებს. რატო? იმიტომ საქმე ეხება უკვე ყმის ღირსებას, მის პიროვნების ღირსებას, ხო? შეურაცხყოფა მიაყენეს მის ცოლს, მის ქალიშვილს, მის დას. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ის სოციალურად დაბალ დონეზე დგას, სახელმწიფო რაღაც დონეზე მაინც ცდილობს მისი უფლებების და მისი ღირსების დაცვას. არის კიდე ერთი ასეთი საინტერესო მუხლი. გარდაიცვალა გლეხი და დარჩა მეუღლე. ბატონს არა აქვს უფლება ეს ქალი ძალით გაათხოვოს. პირდაპირ წერია, თუ უნდა ამ ქალს გათხოვება, ვისაც უნდა იმას გაყვება. თუ არ უნდა, ბატონს არა აქვს უფლება ეს გაათხოვოს, ის დარჩება თავის ობლებთან. ესე ძალიან საინტერესოა, რა. აქაც ამ შემთხვევაშიც ყველაზე დაბლა მყოფი სოციალური ჯგუფის უფლებები, გარკვეული უფლებები დაცული. გლეხის მთავარი მოვალეობა, რა თქმა უნდა, იყო მუშაობა თავის მიწაზე და ბატონის მიწაზე. მაგრამ სახელმწიფო აქაც გარკვეულ ნორმებს აზგუდავდა, რომ არ ყოფილიყო ისე, რომ მე ბატონეს აეძულებინა გლეხი სულ მუდმივად მასთან ემუშავა. განსაზღვრული იყო, კვირაში ერთი დღე უნდა ემუშავა, თუ ორი დღე უნდა ემუშავა. იყო შემთხვევები, როცა თქვა, ერთი კვირა შეიძლება ემუშავა და მერე ორი კვირა არ ემუშავა. სახელმწიფო ყოველთვის ცდილობს ამ ბალანსის დაცვას. ეხლა პირდაპირ ესე სახელმწიფო ვერ ერევა მე ბატონისა და გლეხის ურთიერთობაში, მაგრამ ვახტანგის სამართალში ერთი საინტერესო მუხლია. მანამდე გეტყვით ესეთ რამეს. ძალიან ხშირი იყო, ოდესაც გლეხი მძიმე მდგომარეობაში ვარდებოდა და ის გარბოდა. ხიზანი, ხო? გარბოდა, გარბოდა დღეში, გარბოდა სხვა მებატონესთან, გარბოდა სხვა სამთავროში, უცხო საქართველოს სამეფო სამთავროებთან დაშლი, თქვა, ქართლიდან გაიქცეოდა იმერეთში. 30 წელი შეიძლებოდა მისი ძებნა. ანუ თუ ყმა გაიქცეოდა და მებატონე ეთქოდა, რომ მე ყმა გამექცა, 30 წლის მანძილზე, სადაც იპოვიდნენ, მას უბრუნებდნენ მებატონეს. ვახტანგის სამართალში არის ესეთი მუხლი. თუ ყმა გაიქცა, 6 წელი სადღაც იმალებოდა, მერე დაბრუნდა და განაცხადა, რომ მე ვარ მეფის ყმა, მებატონეს აღარ შეეძლო ამ ყმის წაყვანა. უკვე მეფეს გადაწყვეტდა, ამ დაუბრუნებდა ამ ყმას მებატონეს თუ არა. და ვახტანგი, ოდესაც აი ამ მუხლს წერდა, იქვე ამ მუხლს აქვს ქვემოთ განმარტება, რატომ მიიღო ეს მუხლი. მებატონეებს ეუბნება, ყმას კარგად მოექეცით, ზედმეტ ექსპლუატაციას ნუ გაუწევთ, თორემ გაგექცევათ, 6 წელი დაიმალება,
mere mova, ხელმწიფე ეკმობა და ყმას დაკარგავთ. Პირდაპირ ვიმეორებ, ვერ ერევა მათ ურთიერთობაში, მაგრამ აი კანონის ამუხლის საშუალებით ცდილობს გარკვეულწილად ეს ადამიანი დაიცვას. Ну, ხშირი იყო ხა ფიზიკური სასჯელები შუა საუკუნეებში გავრცელებული იყო მათ შორის საქართველოშიც, თუმცა ჩვენ გვაქვს ერთი ეპოქა, ეს არის თამარის მეფობა, ოდესაც ფიზიკური სასჯელები არ აქვს. კარამატოსი კვდინ დაჯა, საერთოდ ფიზიკური სასჯელებიც არ აქვს. Ну, შემდგომ რა თქმა უნდა ეს ფიზიკური სასჯელები ისევ აღსდგა. Აი აქ საინტერესო რამ აქვს, ვახტანგ მეექვსეს თავის კანონმდებლობაში. Ის წერს ესეთ რამეს, რომ თუ მებატონე ყმას მოკლავს ან გაახეიბრებს, თუნდაც ის დამნაშავე იყოს, ესო ძალიან საწკენი იქნება მეფისგანაც და კათალიკოსისგანაც. რადგანო მხოლოდ მეფის უფლება არის ვინმის მოკვლა ან ფიზიკურად დასჯა. ამითაც აი ამ გლეხებს იცავს ხო, რომ არ მოხდეს, რომ მებატონემ ისინი თუნდაც მაშინაც კი უცა დამნაშავე არის, სიკვდილით დასაჯოს და აი ესე ფიზიკური სასჯელი არ გამოიტანოს. ანუ როგორც ხედავთ, ვახტანგის სამართალი ცდილობს ყველაზე დაბლა მდგომი ადამიანების გარკვეული მინიმალური უფლებების და მათი ღირსებების დაცვასაც. ეხლა წარმოიდგინეთ, რაც უფრო ზევით იყო ადამიანი სოციალურ კიბეზე, მისი ეს უფლებები უფრო დაცული იყო. ვახტანგის სამართალი ძალიან საინტერესო ძეგლია, ბევრი საინტერესო მუხლია. მნიშვნელოვანია, რომ ეს სამართალი შეიქმნა ქართლის სამეფოსთვის, მაგრამ მოქმედებდა სხვა ქართულ სამეფოსამთავროებშიც, იმიტომ რომ იმდენად კარგი იყო. Და უფრო მეტიც, ამას შემდგომაც კი, რაც 1801 წელს რუსეთმა აღმოსავლეთ საქართველოს დაიპყრო და ჩვენ რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდით, ეს სამართალი მაინც აგრძელებს გარკვეული ხანი მოქმედებას, რუსებმა ის არ გააუქმეს. იქ არის ერთი საინტერესო მუხლი, რომელიც ესე მანდამაინც შეიძლება ჩვენ დღევანდელ საუბარს არ ეხება, მაგრამ თავისთავად არის საინტერესო. Საქმე ეხება დანაშაულის ჩადენას, როდესაც ადამიანს დალეული აქვს ღვინო, ანუ ნასვამია. ხო, აი ხარ ესეთი რამ, თუ ადამიანი ჩაიდენს დანაშაულს, როდესაც ის ნასვამია, იმაზე მეტი თუ არა, იმაზე ნაკლები მაინც არ უნდა მოითხოს, რაც ჩვეულებრივად არის ამ სასჯელისთვის განსაზღვრული. ანუ ის, რომ ის ნასვამია, სიტყვაზე მას არ უმსუბუქებს მდგომარეობას და პირიქითაც წერია მე ამ მუხლს მოსდევს ესეთი რამ. იმიტომ რომ როიცის, რომ ღვინო ავნებს, ამ დასატო სომს. ხო, ძალიან საინტერესო და ესეთი მნიშვნელოვანი ის არის. ეს ვახტანგის სამართალი აგრძელებს მოქმედებას გუნებრივია შემდგომ პერიოდში, წერეკლე მეორის დროსაც, და ერეკლეც იგივეს ცდილობს, რომ დაიცვას გარკვეული ბალანსი საზოგადოებაში. ყველა იყოს მეტნაკლებად დაცული. არ მოხდეს სრულიად განადგურება იმისა, ვინც თუნდაც ყველაზე დაბალ სოციალურ კიბეზე იმყოფება. ერე რამოდენიმე ბზანება არის ცნობილი, ოდესაც ერეკლე მიმართავს კონკრეტულ მებატონეებს და ეუბნება, რომ თქვენ ცუდად ექცევით გლეხებს. და ესე არ შეიძლება. უფრო მეტიც, პირდაპირ ეუბნება, თუ გლეხი გაგექცევათ, თქვენ აგებთ პასუხს. და გაგექცევათ რატო? იმიტომ რომ ექცევით არა ადამიანურად. ეს არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო ყოველთვის ესეთი იყო. როდესაც ირღვეოდა მებატონის უფლებები და სახელმწიფო თვლიდა, რომ ეხლა უკვე გლეხებს, ესე რომ გითხრათ, ზედმეტი მოუვიდათ, მაშინ რა თქმა უნდა იცავდა მათ უფლებებსაც. იგივე ერეკლეს ბრძანებებია კონკრეტული მოურავებისადმი, როდესაც ეუბნება კონკრეტულ სოფელზე, რომ თქვენ გევალებათ ამ გლეხების მორჩილებაში ხოლმე. ანუ სახელმწიფო ცდილობს ბალანსი დაიცვას. იგივე ამ შემთხვევაში ერეკლეც იგივეს აკეთებს. ერეკლემ დამატებით გამოუშვა კანონები. მან გამოუშვა მაგალითად ბრძანება, რომლის მიხედვითაც არ შეიძლებოდა გლეხების უმიწოდ გაყიდვა. ანუ გლეხის გაყიდვა შეიძლებოდა, იმიტომ მას პიროვნული თავისუფლება არ ჰქონდა. მაგრამ უმიწოდ მისი გაყიდვა არ შეიძლებოდა, იმიტომ ასეთ შემთხვევაში ის ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვარდებოდა. ერეკლემი იყო ესეთი ბრძანება, რომ გლეხი, რომელსაც ვთქვათ, ამ დროს მოგეხსენება თქვენ ლეკიანოვის პერიოდია, არა იტაცებენ ადამიანებს. აი გლეხი, რომელიც თავს გაინთავისუფლებს, თავისით იზბრუნდება და თავისუფალია. აღარ აქვს მებატონის უფლება ის დაიბრუნოს. თუ გლეხი დაუშვათ იგივე ბრძოლის დროს, ომის დროს გამოიჩენდა ვაჟკაცობას, აგაცა დავალება შეასრულებდა და მას ანთავისუფლებდნენ. იყო შემთხვევები, როცა აზნაურობას აძლევდნენ. მაგალითად, ოდესაც 1755 წელს ყვარლის ციხის ალყა იყო, ყვარლის ციხეს ლეკებმა ალყა შემოადგეს. ციხენ ძიმე მდგომარეობაში იყო და ტყვია წამალი იყო შესატანი, ანუ ალყა იყო გასარგვევი და ციხეში იყო ტყვია წამალი შესატანი. მეფე მოხალისეები მოითხოვა და იქ პირდაპირ უთხრა, თუ იქნებით გლეხები გაგანთავისუფლეთ, თუ იქნებით აზნაურები და
და თავანდები დაგასაჩუქრებთ. 230 კაცთან 206 გლეხი აღმოჩნდა და ყველანი განთავისუფლდეს. პიროვნული თავისუფლება მიანიჭეს, ხო? ასე რომ მე რა მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის შუა საუკუნეები, არის ფეოდალიზმის ხანა, ოდესაც საზოგადოება ფენებად არის დაყოფილი, ვიღაცას პიროვნული თავისუფლება არ აქვს. მიუხედავად ამისა, საქართველოში ყოველთვის სახელმწიფო ცდილობდა გარკვეული ბალანსი დაეცვა და ადამიანური ღირსება დაეცვა ყველას, მათ შორის იმათიც კი, ვინც ქვემოთ იყო ყველაზე დაბალ საფეხურზე, ხო? აი ეს არის. ოღონდ ერთი რამ გავითვალისწინოთ, კიდე ერთხელ მინდა გითხრათ, ნუ წარმოიდგენთ, რომ იყო იდეალური სიტუაცია. არ იყო იდეალური სიტუაცია, არ იყო ისე, რომ გელი და კრავი ერთად ზოვდნენ, ბუნებრივია, აქ ვიღაცა პიროვნულად თავისუფალი არ იყო, ვიღაცა იჩაგრებოდა, მაგრამ რაღაცა ბალანსი ყოველთვის არსებობდა. შუა საუკუნეებში საქართველოს სახელმწიფო, როცა ის ძლიერი იყო, როცა სამეფო ხელისუფლება იყო მტკიცე, მოქმედებდა ის კანონები, რომლებიც იყო, ყოველთვის იყო გათვალისწინებული ადამიანის ღირსება და არ იყო ეს ისეთი მდგომარეობა, როგორც დავუშვათ მონათლობელობის პერიოდში ან ზოგიერთ ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში, სადაც დავუშვათ კმაყმეებს და გლეხებს საერთოდ არანაირი უფლება არ ჰქონდათ და იქ მათი მოკვლის შემთხვევაშიც კი თქვათ მე ბატონე პასუხს არ აგებდა რა. აი ამ მხრივ ეს არის ძალიან საინტერესო. ამას ბევრი ახსნა აქვს, იმიტომ რომ სახელმწიფო დაინტერესებული ამ წარმოებელში. ერთ-ერთი ახსნა ისიც არის, რომ მას შემდგომ რაც ჩვენ გაგვიჭირდა უკვე და გლეხების ჯარში მიყავდათ, უკვე შეუძლებელი იყო მე ბატონისა და გლეხ შორის ყოფილიყო ისეთი ურთიერთობა, როგორც დაუშვათ არის სხვა ქვეყნებში, ძალიან ჩაგრავენა რა. იმიტომ რომ ერთად მიდიხარ საომრად, ერთად მიდიხარ ბრძოლაში და დღეს თუ შენ მას მის ღირსება შეურაცხყოფ, მის უფლებებს დაარღვ, ხვალ შენ მასთან ერთად ომში ვეღარ წახვალ, იმიტომ რომ არის ის კაცი რასიზამ, შეიძლება მოტრიალდეს და ზურგში შენ გესროლოს არა. აი ამ მხრივ ძალიან საინტერესოა ეს გამოცდილება. ვიმეორებ, სახელმწიფო იცავდა ეთის მხრივ ადამიანის უფლებებს და ღირებულებებს, მეორე მხრივ არ იყო მნიშვნელოვანი შენ რა ეროვნების იყავი და რა რელიგიის იყავი არა. ჩვენ მე მოგიყვარეთ მაგალითები, რომ სახელმწიფო ყველა რელიგიის და ყველა ეროვნების ადამიანებს, ვინც საქართველოს ცხოვრობდა და დღევანდელი ტერმინოლოგიით ვთქვათ, მისი მოქალაქეები იყვნენ, ყველას უფლებებს ის უზრუნველყოფდა და ყველას იცავდა. აი ეს მოკლედ რაც მე მინდოდა მეთქვა. ეხლა რა კითხვებიც გაქვთ, რამაც დაგაინტერესოთ, იმაზე უფრო დაწვრილებით გესაუბრებით. ანუ თქვენ ხომ მოიყვანეთ მაგალითები გიორგი მესამედროს დაწინაურებულ გლეხებზე. ამის შემდგომ ვიცით, რომ ყურსლუ არსლანის მოთხოვნით ეს ორი ადამიანი განთავისუფლდა დაკავებული თანამდებობიდან. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ კანონს მეფისგან დამოუკიდებლად არ ჰქონდა ძალა. ხო, თქვენ მართალი ბრძანეთ, შემდგომ მოითხოვეს მათი გადაყენება და სხვათა შორის ბრალად წაუყენეს ეს. რომ ჩვენო დიდგვარიანებიო, როგორ შეიძლება ვემორჩილებოდეთ ამ ხალხს, რომელიც დაბალი სოციალური წიდან არის წარმოშობილი. ეხლა კანონმდებლობით ეს თქმა უნდა განსაზღვრული არ იყო. ეს ხალხი დააწინაურა მეფემ, იმიტომ რომ ისინი მეფის ერთგულები იყვნენ, არა? ბუნებრივია ფეოდალურ საზოგადოებაში ეხლა დიდგვაროვანს, რომელიც საუკუნეების მანძილზე პრივილეგირებულ მდგომარეობაშია, რა? ყოველთვის მისაგვარებლოს ეკითხებოდნენ ქვეყნის ბედს. ცხადი არესიამონა, რომ ისინი, ვინც დაბალი სოციალური წარმოშობის ან იყვნენ, დღეს მათ გაუტოლდნენ. ამიტომ მათ როგორც კი ჩათვალეს, რომ ეხლა არის სიტუაცია, რომ ეს მაგალითები, ასე ვთქვათ, აღმოფხვრათ და ესეთი რამ არ იყოს, მათ ეს მოითხოვეს. და თამარ მეფე ამ შემთხვევაში იძულებული გახდა წასულიყო დათმობაზე. მართალი ბრძანდები. თუმცა ჩვენ კიდე გვაქვს შემდგომ ისტორიაში ზაქარიამ ხანგძალის მაგალითი და რატო ვერ შეგლეს დიდგვაროვნება, რომ იგივე ეს პიროვნებაც გადაეყანებინნენ და მისი ზაქარიასთან დამოკიდებულებაში ეს პრობლემა არც დამდგარა. ხა ის ესეთი დაბალი სოციალური წარმოშობის არ იყო. თუმცა ხანგძლები თავის დროზე ორბელთა ქვეშევრდომი აზნაურები იყვნენ. მაგრამ ისეთი დაბალი სოციალური წარმოშობის, როგორც ყუბასარი იყო და აფრიდონი იყო, ის არ ყოფილა. თუმცა ვიმეორებ, მას ჰქონდა განსხვავებული წარმომავლობა, ჰქონდა განსხვავებული აღმსარებლობა და ეს მას არანაირ პრობლემას არ უქმნიდა. ისე როგორც ათ სამეფო კარს არ უქმნიდა ეს არანაირ პრობლემას ზაქარიასთან ურთიერთობაში. და რაც შეეხება ჩვენ შემდგომ პერიოდში კიდე გვაქვს მაგალითები, როდესაც დაბალი სოციალური წარმომავლობის ხალხი აღწევს საკმაოდ დიდ გავლენას. მაგალითად, დავით ულუს დროს მოღვაწეობდა ესეთი კაცი, რომელსაც ერქვა ჯიქური და თანამდებობა არ ჰქონდა მაგალითად და მაინც მესტუმრე იყო. ეს დაშვებდა ესეთი საშუალო რგოლის მოხელე არის იმ დროინდელ საქართველოს, მაგრამ საინტერესოა, რომ როდესაც დავით ულუ საქართველოს ტოვებდა მონღოლებთან მიდიოდა საომრად, ის ქვეყნის მართოს ჯიქურს ავალებდა. არა რომელიმე ვაზირს ან უხუცეს, არა, სწორედ აი ამ კაცს ავალებდა, რომელიც იყო ძალიან დაბალი სოციალური წარმომავლობის.
ესეთი შეკითხვა გამიჩნდა, იყო თუ არა რაიმე შეზღუდვა რელიგიაზე, აი მაგალითად ქრისტიანი და არაქრისტიანი რომ ერთმანეთს ეჩუბონდა, ან ქრისტიანმა მოკლას არაქრისტიანი განსხვავებული სასჯელი იყო თუ არ იყო მაგაზე. არა, ესეთი დაყოფა კანონმდებლობით არ არსებობდა. ყველა იყო თანასწორი კანონის წინაშე. მიუხედავად იმისა, რა რელიგიური აღსარებლობის არ უნდა ყოფილიყო ის. არანაირი განსხვავება, რა თქმა უნდა, არ იყო. რა არის ცნობები იგივე არაბი ისტორიკოსების, დავითი, დემეტრე, როგორ შედიან მეჩეთში? ხო, შედიან, იმიტომ რომ ეს ხალხიც მისი ქვეყნის მცხოვრებლები იყვნენ. აი თქვათ, რომ თავად დაერღვია ამ კოდექსით გათვალისწინებული გლეხის უფლებები, როგორ ღებულობდა ინფორმაცია სამეფო ხელისუფლება. ხო, გააჩნია ახლა რა პერიოდში იქნებოდა დავით, იგივე დავითის დროს, მე გითხარით, იყო სააჯოკარი. ინფორმაცია როგორ მიდიოდა? აი სააჯო კარში შეეძლო ნებისმიერ გლექს მისულიყო და მიეტანა თავის საჩივარი, რომ აი ამან და ამან ეს დამავალა მე და ესე მოხდა რა. იგი ვახტანგ მეექვსის დროს შეეძლო გლექს დაეწერა საჩივარი, რომ დაარღვია ამა და ამ ბატონი, ესე მომექცა სიტყვაზეა რა. სამეფო კარი მე იღებდა სათანადო გადაწყვეტილებას. ვიმეორებ, ეს რა თქმა უნდა ფეოდალური საზოგადოება, რა თქმა უნდა ფეოდალები პრივილეგირებულები არიან, რა თქმა უნდა სამეფო პირველ რიგში მათ უფლებებს იცავს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მინიმალურად მაინც უზრუნველყოფილი არის ყველაზე დაბალი სოციალური წარმომავლობის ხალხის უფლებაც კი, ანუ მათი ღირსებაც არის გარკვეულწილად დაცული, ანუ ისიც ადამიანია, მოკლედ რომ გითხრათ არა, კანონმდებლობა ამას ამბობს, კი მას პიროვნული თავისუფლება არ აქვს, კი ის ძინავ მდგომარეობაშია, მას ევალება მუშაობა მიწაზე, მაგრამ ისიც ადამიანია და აქედან გამომდინარე ყველაფერი არ არის ვალდებული რომ აიტანოს. ოღონდ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ნუ წარმოვიდგინეთ, რომ იდეალური ვითარებაა და ესე იყო ყოველთვის. ესე იყო მაშინ, როცა სახელმწიფო იყო ძლიერი და ახერხებდა აი ამ ბალანსის დაცვას. სამწუხაროდ ჩვენს ისტორიაში უფრო მეტი ისეთ შემთხვევები იყო, როცა ცენტრალური ხელისუფლება ამას ვერ ახერხებდა და ნუ მაშინ უკვე გამკითხავი აღარ იყო. თქვენ თქვით, რომ 4 სამართლის წიგნი იყო დაწერილი. რომელმაც ჩვენამდე მოაღწია. დიახ. და ყველაზე სრულყოფილი რომელი იყო მათგან? ო, იცით რა, ბაგრატ კურაპალატის სამართალი მოღწეულია ფრაგმენტულად. ამიტომ მთლიანად როგორ იყო ვერ წარმოვიდგენთ. გიორგი ბრწყინვალის სამართალი ეხება ქართლის საქართველოს ერთ კუთხეს, ქართლის მთიანეთს და მოკლეა საკმაოდ 46 მუხლისაგან შესდგება. ბექა აღბუღას სამართალიც ეხება საქართველოს ერთ კონკრეტულ კუთხეს, მესხეთს, 98 მუხლისაგან შესდგება. ამ მხრივ ყველაზე გამორჩეული არის ვახტანგ მეექვსის სამართალი. თუ ვახტანგის სამართალი როგორ შეიქმნა, იცით, მეფემ საგანგებო კომისია შექმნა, რომელმაც შეკრიბა ბერძნული სამართალი, სომხური სამართალი, მეფეების, საქართველოს მეფეების მიერ გამოცემული სხვადასხვა პერიოდში ბრძანებები, ეს ყველაფერი გადაამუშავა. გაითვალისწინა შექმნილი ვითარება და ამის შემდეგ შექმნა ეს სამართალი, რომელიც თუ მე არ ვცდები 250-მდე მუხლს მოიცავს. ასე რომ ამ მხრივ ახტან მეექვსე სამართალი ყველაზე გამორჩეულია. მაინტერესებს დაახლოებით რა ძალა ქონდა შუა საუკუნეებში ხალხის აზრს, ანუ იყო თუ არა დიქტატურა მაშინ? ხო, დიქტატურა ახლა ეს ის ტერმინი არა, როგორ მეც უნდა გამოვიყენოთ. ეს პიროვნული მართველობა, რა თქმა უნდა, მონარქია. ეს პიროვნული მართველობა ხალხის აზრს, როგორ გითხათ ახლა, თეო მეფე შეეძლო ყოველთვის საქართველოში გადაწყვეტილება მიეღო ისე როგორც სურდა. იყო იქ დარბაზი, რა თქმა უნდა, რომელიც მეფეს გარკვეულ რჩევას აძლევდა და მეფე მასთან ერთად განიხილავდა მნიშვნელოვან საკითხებს, მაგრამ რო წარმოვიდგინოთ ესე საზოგადოების ფართოფენები როგორც დღეს, რა თქმა უნდა, მაშინ ნაკლებად მონაწილეობდნენ. თუმცა ყველა ჭკვიანური მართველი ითვალისწინებდა იმას და ისეთ ბრძანებას და ისეთ რაღაცას არ გამოსცემდა, რაც ხალხის აღშფოთებას გამოიწვევდა. იმიტომ ეს მე ძალიან მარტივად გამოჩნდებოდა, ის კაც იარაღს მოკიდებდა ხელს და მოგიწვევდა დიდ აჯანყებას. განათლებასთან დაკავშირებით მაინტერესებს, რომ დავითის დროს დაარსებული იყო ორი ასეთი სასწავლებელი და ამ სასწავლებელთან დაკავშირებით აქ მარტო დიდგვაროვნები ღებულობდნენ განათლებას, თუ გლეხსაც შეეძლო რომ ესწავლა? იცით რა, ეხლა ასე ყველა გლეხს არ, მაგრამ დაბალი სოციალური წარმომავლობის ხალხს შეეძლო მიეღო განათლება. უფრო მეტი, ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ფეოდალების კარზე იზრდებიან დაბალი სოციალური წარმომავლობის ხალხი. ფეოდალების შვილებთან ერთად იზრდებიან გლეხის შვილები. ჩვენ ხო ვიცით, რომ თქვათ, თავადები თავის შვილებს აძლევდნენ გასაზრდებას და რა გლეხებს პირიქითაც ხდებოდა. და ეს ხალხი მე გამოდიოდა, ცნობილი მწიგნობრები გამოდიოდნენ, ოქრომჭედლები გამოდიოდნენ,
caligrafii bicam odio de neschal, care vin să am tii tuarone bicar să iste pot. Asta e roșie, tiam ce să zilemeli. Randena de codaz golim, e pe rom, ar muhtari, o, ai am canone bismi, anu, am canone bis. Anu, am reat srul de boda, ho? Da, srul de boda, da, tan, randena de codaz golim, na, i gives magal pena, aranja de boda, mi se naude. Es canone bi, ma tu plebe sa cicat. Ik mi me urep, me minimalur do nezeari, da, suli, im da bali socialu e zarmo maulomis. Im toru isi ca damiania, da, arhili, ma pola peri ma sa catru. Anu, am balansi dațulia, i care periarea riseti, raceleba, i codes, ucma copile, bă, stumca bune brivia, ca cola amit, ma copile, arico. Ce e guau, zerti țări, lumea sa zerti, zerti taoti, ca se reclame ore, stai ubne barot, kveni și și totore, mechivici, ce am glecat să-l gormă ulidio. Ho, anu, ragat se agete pe unde, agra, me pisi și tu era agete. Anu, me pe scop, mi me ore, pot să cu ecana zlieri, cu domi pe scop, da, mi se ala, i s-a masa controlit. Tu ți-ai zis că ai tmeru, ere că zbzane pe biari, o ura ui pisat miru, ai am concretul soplips, mi crede, ti glehebi, morcile bășiari, anu sa cu anu. Hteba de tuara, canone pe soplips, ce am o calibeba, cu ecana și te-a dat geopolitcul, nu-ți comare, bis mi crede. O, vă rog, da, am situații cine bine. Ai să-ți cunoști cu toată lumea cu ce s-a întâmplat și ei. Tot ce ai cunoaște bude, este canon. Atunci cine va crede bude. Cu el a prins rătăcire. Mă întreb lebă. Am de antat ce s-a zile belii cu. Scădia. Am azi zis unul de. Primul lucru care crede bude, atunci cine va imi rătăcire cu el nici unul. Da, iga de. Iset canonul este romel realura ce îți lebă canhorțele bule cu. Canhorțo, canhorțele bule cu. Da, are iset romel gândă idealuri cu. Să mergem și lebă verganhorțele. Ისინი იღებდნენ საკმაოდ აქტიურ მონაწილეობას ამაში. როგორც ევროპაში, ანუ გეომატი. იგივე მაგალითად, ოდესაც გიორგი ბწკინვალე ქნიდა თავის ძეგლის დებას, საინტერესოა რომ მან პირველ რიგში თვითონ მოიარა ის კუთხეები. ვისთვისაც ქნიდა ამას, რომ ენახა იქ რა ხდება. Და მეორე ის წესს რომ მოვედი მუხრანში სამეფო სასახლეში, სადაც მოიყვანა ერისთავები, დარბაზის წევრები, მოიყვანა ეპისკოპოსები. Da, matan este dascând, da, este canonibi, șecnes. O să rog, este zalean, actul monacul, ba să-i gardim, pune brivia. Cu el a fost o tavă de oameni, poate să-i coim drumul și atunci intelectualul el, dar cu el a zganat lebule, dam ce odne halhi. Arkit, stidim, adloba tu ar pe iar box. Dar aga schoi, ba, trei ani de la da mine, mi-a spus că da, în drumul de. Od gres, cu el a intrat la story, ba, cu el a stinat și. Im colapsul tău de anebut, vezi ce n-ar avea ta copilul este socialul categorie. Dar dacă el a zbat etnairii upleve, bine, mă vale o bebine, ca nu știne școală, nu vart etnairat. Ho, e cu imeuri, pe si copil de lui s-a zbat doi, bă, tau, ca ți le vezi meti supleva conta. Meti privilegie bi conta, dar tot cont. Ați promagla ei ca un socialul kibes. Trebuie să se tira mea rasis. Bem gonesc argie. Didi madloba.